ჩვენ ახლა დავიწყებთ საუბარს სალომე სამადაშვილთან, პარტია ლელო საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. ბატონო სალომე, გამარჯობა, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში ჩართვისთვის. ვიდრე დავიწყებთ თქვენთან საუბარს ერთი ცნობის შესახებ, ასევე ამერიკის საელჩოს განცხადება პასუხი კითხვაზე, რომ ამერიკელი სამხედროების 26 მაისის ღონისძიებაში მონაწილეობა ივანიშვილის განცხადების გამო გაუქმდა, თუ გაეცანით ამ პასუხს. ეს არის ნეტგაზეთის კითხვის საპასუხოდ ამერიკის საელჩოს განაცხადი, რომ ამერიკის მონაწილეობა 26 მაისის მთავრობის ღონისძიებაში გაუქმდა მართველი პარტიის მიერ ამერიკის შესახებ იმ ცრუ ნარატივების გავრცელების ფონზე, რომელიც 29 აპრილს ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ სიტყვით გამოსვლისას წარმოთქვა. საელჩოში ამბობენ, რომ შეერთებული შტატები რჩება საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდამჭერად და მოუწოდებს საქართველოს მთავრობას დაუბრუნდეს ევროატლანტიკურ გზას. რა არის თქვენი პოლიტიკური შეფასება აი ამ პასუხზე, ხა რომელიც მე წავიკითხე და შემდეგ ბუნებრივია დაგისვამთ კითხვას იმ თემებზე, რაც განვიხილეთ გადაცემის დასაწყისში. პოლიტიკური შეფასება არა მხოლოდ ამ განცხადებაზე, არამედ საერთოდ იმაზე, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, აი ამ ქაოსზე. ქაოსზე, მათ შორის ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობებში, მაგრამ ასევე ქაოსზე ქვეყნის შიგნით, რომელიც შექმნა ბიძინა ივანიშვილმა, პოლიტიკური შეფასება შეიძლება იყოს ერთადერთი, რომ ბიძინა ივანიშვილი და ხელისუფლება მისი მიაქანებს საქართველოს იმ მიმართულების საწინააღმდეგოდ, რომელიც არჩეული აქვს ქართულ ხალხს და ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი ევროატლანტიკურ სივრცეში. ამ გადაწყვეტილებით და იმ ძალიან ღია აგრესიით, რომელიც დაანოსა ივანიშვილმა საკუთარი გამოსვლისას დასავლეთის წინააღმდეგ, ასევე დაუცველ სტოვებს საქართველოს მოქალაქეებს ეს ხელისუფლება, რომელიც მუდმივად საუბრობს რაღაც გლობალურ ომის პარტიაზე და საფრთხეებზე, იმიტომ რომ რეალობა ჩვენ ვიცით, გლობალური ომის პარტია არის რუსეთი, საქართველოს დაცვა სჭირდება მათ შორის რუსეთისგან და ჩვენ ამ, ასე ვთქვათ, ჩვენს დაცულობაში მრავალი წელიწადია ჩვენი მთავარი სტრატეგიული მოკავშირე არის სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები და როდესაც ჩვენს მთავარ სტრატეგიულ მოკავშირეს დაესხა თავს ბიძინა ივანიშვილი, პასუხი შესაბამისად იყო ის, რაც ჩვენ ნახეთ, გარკვეული, ასე ვთქვათ, დისტანცირება და არა მხოლოდ დისტანცირება, არამედ უპრეცედენტოდ სანქციების რეჟიმის დაწესება ამ ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის, რაც იყო პირველი, ასე ვთქვათ, ნიშანი იმის, რომ უპასუხოდ არ დარჩება ივანიშვილის გადაწყვეტილება წავიდეს ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ. და ეს გაფრთხილება მან კიდევ ერთხელ მიიღო უკვე გაერთიანებული გზავნილით ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის და ეს უნდა იყოს პირველ რიგში სიგნალი ჩვენი ხალხისთვის, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა ამ ქვეყნის გადასარჩენად, იმიტომ რომ აქ არის სახელმწიფოს გადარჩენაზე საუბარი, ივანიშვილმა გადაწყვიტა გაანადგუროს ქართული სახელმწიფო და ამის შესაძლებლობას მას არ მისცემენ არც ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები და არც ქართველი ხალხი. ოღონდ, რა თქმა უნდა, ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების მხარდაჭერა პირველ რიგში სწორედ ემყარება ქართველი ხალხის პოზიციონირებას და ამიტომ არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ არჩევნებზე ეს ხელისუფლება შეიცვალოს და ის, რომ მათ მოუწევთ არჩევნებზე არჩევნების ჩატარებაც და არჩევნების შედეგების მიღებაც, ჩვენ ამის, ასე ვთქვათ, ძალიან ცხადი გზავნილი დავინახეთ იმ გადაწყვეტილებაში, რაც ჩემი აზრით არის პირდაპირ სანქციებზე პასუხი, როდესაც კობახიძემ გადაწყვიტა, რომ მონაწილეობა მიიღოს უკრაინის აღდგენის კონფერენციაში. ეს არის სწორედ იმის დემონსტრირება, რომ არა აქვს ამ ხელისუფლებას რესურსი ბოლომდე დაპირისპირებაში შევიდეს დასავლეთთან და დასავლეთი მათგან მოითხოვს სამართლიან და დემოკრატიულ არჩევნებს. ეს არის შემდეგი ეტაპი ჩვენთვის ამ ბრძოლაში. სალომე, კი, აი, კი, ამ მქონდა ნამდვილად კითხვა მაგ თემაზე. ეს არის კობახიძის მონაწილეობა ბერლინში დაგეგმილ ღონისძიებაში უკრაინის აღდგენაზეა, იქნება საუბარი კონკრეტულად აი ამ კონფერენციაზე. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს გადაწყვეტილება, აი რატომ მიიღო ხელისუფლებამ, აი უფრო მეტი თუ შეგიძლია რომ გითხრათ ამის შესახებ, კობახიძემ ამ ღონისძიებაში მონაწილეობის გადაწყვეტილება, აი რისი ჩვენება ან თქმა უნდა ამით ქართულ ოცნებას როგორ ფიქრობთ?
ხანუ პირველ რიგში ახლა რაღაც კომიკური არის, რომ საქართველოს დღევანდელი ეკონომიკური მოცემულობის ქვეყანა, აი მდგომარეობაში ვართ ჩვენ, რომელშიც ჩაგვაგდო ბიძინა ივანიშვილმა გაღატაკებული საქართველოს ეკონომიკა, სადაც მხოლოდ მიმდინარე წელს 60%-ით არის შემცირებული პირდაპირი ინვესტიცია, სადაც პენსიებს ვერ უზრდიან ადამიანებს და მათ ხოვრულ პენსიას უხდიან საკუთარ თანამოქალაქეებს იმის ნაცვლად, რომ 1000 ლარი იყოს პენსია, სადაც 200,000 სამუშაო ადგილი გააქრეს და სადაც ჩაშალეს ყველა დიდი საინვესტიციო პროექტი დასავლეთის და ხედავთ ჩვენ რა ეკონომიკური მონაცემები გვაქვს ხალხი გარბის ამ ქვეყნიდან გადასარჩენად, რა უნდა შესთავაზოს აი ამ ეკონომიკური ვითარების მქონე ქვეყანამ, ვინმეს, ხო? ეს ხო სასაცილოა, უბრალოდ ზაღლის შინ არ ვარგო და სანადიროდ გარბოდაო, ეს შეიძლება თქვა დღევანდელი ხელისუფლება, როდესაც ვიღაცის დახმარებაზე საერთოდ რაღაცას საუბრობს, მაგრამ თავისთავად ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა ცხადია, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ ღონისძიებაში და ეს არის შედეგი იმის, რომ ბიძინა ივანიშვილი მიხვდა როგორც შანს, რომ არავინ არაპირებს რომ მას გაუტაროს მცდელობა, რომ გააუქმოს ქვეყანაში დემოკრატია და ღიად და აშკარად შეიყვანოს, შეათრიოს, მე ვიტყოდი, ეს ქვეყანა რუსეთში ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ და ის სანქციები, რაც დაწესდა, კიდევ ერთხელ ყველაზე რბილი, მე ვიტყოდი, ფორმა სანქციების, რომელიც დააწესა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, როგორც ჩანს, საკმარისი აღმოჩნდა იმ, ასე ვთქვათ, განგაშის ზარის ჩასართველად ივანიშვილის სასახლეში, რომ ის დაიჯება მისი მცდელობისთვის გააუქმოს ამ ქვეყნის დემოკრატია და უმეტეს მცდელობისთვის გააძევოს აქედან სტრატეგიულად დასავლეთი. არის თუ არა ეს ამავდროულად რაღაც ორკარში თამაში ივანიშვილის მხრიდან, მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ერთი ხელით მიიღოს რუსული კანონი, ანუ გაიტანოს ამ კონკრეტულ მომენტში თავისი, აი ესე ვიტყოდი, ეს დაჟინება, რომელიც მათ ქონდათ საოცარი ამ რუსულ კანონთან დაკავშირებით და ყველაფერზე ტოლობის ნიშანი დასვეს და მეორე იაროს ეხა კობახიძე მანო მისმა წარგზავნილმა ამ ტიპის ღონისძიებებზე. მათ შორის გზავნილი ამომრჩევლებისთვის, რომ აი ნახეთ ჩვენ ეს შევცელით, მაგრამ ამოდროულად მიღებული ადამიანები ვართ იმ ტიპის ღონისძიებებზე, სადაც უკრაინის აღდგენაზე ილაპარაკებენ, რომელსაც არ აი თუ გაიხსენებს ალბათ მიწასთან არის გასწორებული, თუ აი რაღაც საშინელი სიტყვა გამოიყენეს, მათ შორის რომელიღაცა უმაღლეს თანამდებობის პირმა უკრაინასთან დაკავშირებით ამას წინათ, ანუ იქ არსებული ვითარების შეფასებისას. ქართული ოცნების ამომრჩეველმა უნდა კითხოს საკუთარ თავს, გლობალურ ომის პარტიად რო აცხადებს დასავლეთს ხელისუფლება, რომელიც მუდმივად და უკვე ღიად და ბიძინა ივანიშვილმა ეს გააკეთა ძალიან ღიად, როდესაც დაადანაშაულა დასავლეთი არამხოლოდ იმაში, რაც უკრაინაში ხდება დღეს, არამედ ფაქტიურად საქართველოსთან მიმართებაშიც მან ხელი გაიშვირა დასავლეთისკენ, რომ თურმე დასავლეთის ბრალი იყო ის, რაც საქართველოში მოხდა მაგალითად 2008 წელს და ქართული ამომრჩეველი, ქართული ოცნების თუ კიდე შერჩა ამომრჩეველი, ალბათ მათ უნდა კითხონ მაშინ რა ესაქმებათ ამ ხალხს, რომელიც ერთის მხრივ ეუბნებიან საკუთარ ამომრჩეველს, რომ დასავლეთი არის გლობალური ომის პარტია და მეორეს მხრივ მიემგზავრებიან კონფერენციაზე, რომელსაც დასავლეთი აწყობს უკრაინის დასახმარებლად, ხო? აქ უნდა გამოჩნდეს სწორედ ის აბსურდულობა ქართული ოცნების მიერ გატარებული პოლიტიკის, რომელიც რეალურად არაფერს არ უკავშირდება გარდა ერთი საკითხისა, ეს არის ბიძინა ივანიშვილის კეთილდღეობა და მისი მომავალი. ამიტომ ორკარში კი არ თამაშობენ. ერთადერთი რაც მოხდა არის ის, რომ ივანიშვილი მიხვდა, რომ მისი აბსოლუტური ფინანსური განადგურება შეუძლია დასავლეთის მიერ დაწესებულ სანქციებს. აღარ არის ლაპარაკი წვრილფეხობაზე მის გარშემო, ხო, რომლებიც უბრალოდ განადგურდებიან სანქციების შედეგად. და ამიტომ ეხლა გადაწყვიტეს, რომ ეძებონ მაინც რაღაცა გზები, რომ შეაჩერონ აი ის შემდგომი ნაბიჯები, რასაც დასავლეთი ძალიან ღიად დაპირდა ამ ხელისუფლებას. მაგრამ მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოსთან მიმართებაში დღეს ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების პოზიციონირება არის ცალსახა. ერთი ეს არის ქართული ხალხის ევროპული მომავლის მხარდაჭერა და მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში ის საკანონმდებლო ინიციატივები, რაც მიღებული იქნება, არის სწორედ განხილული იმისთვის, რომ ქართულ ხალხს დაეხმარონ დემოკრატიის გადარჩენაში და კიდევ ერთხელ მოამზადონ სწორედ ძლიერი ზეწოლის ვერკეტები ხელისუფლებაზე და ერთადერთი საზომი, რომლითაც გაიზომება ივანიშვილის, ასე ვთქვათ, შემდგომი ნაბიჯები, ეს იქნება არჩევნები. ერთადერთი გზა, რომელიც ივანიშვილს დარჩა იმისთვის, რომ თავიდან აიცილოს
ის შემდგომი, ასე ვთქვათ, ზომები, რაც მასთან მიმართებაში გატარდება დასავლეთში, ეს არის სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების უზრუნველყოფა. და სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები ჩვენს ქვეყანაში დაასრულებს რუსულ რეჟიმს და ჩვენ გვეყოლება პირველად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში პროევროპული კოალიციური ხელისუფლება, რომელიც სწრაფად შეძლებს ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნას, სწრაფად შეძლებს ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფას და თქვენ იცით, რომ ლელოს აქვს სწორედ ფაქტიურად ჩვენი ეკონომიკის აღდგენის ხედვა მარშალის გეგმის სახით და დაიწყებს იმ ნაბიჯების გადადგმას, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს მოქალაქისთვის უკეთეს, როგორც ეკონომიკური და სოციალური თვალსაზრისით, ასევე მისი გეოპოლიტიკური პოზიციონირების თვალსაზრისით უკეთეს ქვეყანაში ცხოვრებას. კაპიტან სალომე, თქვენ მრავალ წლის განმავლობაში დიპლომატიურ საქმიანობას ეწეოდით ბრიუსელში და აი მინდა გითხოთ და გთხოვოთ ანალიზი ევროპარლამენტის შედეგებთან დაკავშირებით, ანუ გასაგებია, რომ ჩვენთვის არის გარკვეული სიგნალი, მაინც აუხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს მემარჯვენე ცენტრისტების ალიანსი უმრავლესობაში ყოფნა, მაგრამ ამავდროულად აი ის რაც ხდება საფრანგეთში, ხო, მაკრონის მიერ არჩევნების დანიშნვა, ლეპენის პარტიამ ორჯერ მეტი ხმა მიიღო ვიდრე მაკრონისამ, ხო? აი რა სიტყვით, აი რა პროცესები მიდის ახლა და რა არის ამ პროცესების გავლენა ჩვენზე კონკრეტულად? საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროპული არჩევნების შედეგები ერთის მხრივ არის ძალიან დამაიმედებელი უნდა იყოს და მეორეს მხრივ გარკვეული განგაშის, ასე ვთქვათ, სიგნალის მომცემით და რატო მინდა რომ ეს აღხსნა მოკლედ. პირველი, ამ ეტაპისთვის ევროკავშირში გამოიმარჯვა ყველა იმ პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც ხარს უჭერს ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს. მიუხედავად ისინი არიან მემარჯვენე ცენტრისტული თუ უფრო მემარცხენე ფლანგის, ხო? ანუ ცენტრი დარჩა ძლიერი და ამ ცენტრში ნიშანდობლივია, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ძლიერი პარტნიორები და მათ შორის მთელი პროევროპული ოპოზიციური სპექტრი დღეს საქართველოში არის გადანაწილებული ფაქტიურად პარტნიორობის, ფორმალური პარტნიორობის ბერკეტები აქვს სწორედ გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალებთან. რას ნიშნავს ეს? რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ ჩვენს ქვეყანაში ჩვენ გვეყოლებიან უმრავლესობა ევროპარლამენტში, ევროპის მართველი ძალა იქნება პირდაპირ მოკავშირე საქართველოს ახალი ხელისუფლების. განსხვავებით დღევანდელი ვითარებიდან, როდესაც ქართულ ოცნებას არ ყავს არც ერთი მოკავშირე ევროპაში გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალებს შორის. და ერთადერთი მოკავშირე, ვინც ყავდათ დარჩენილი, ორბანის პოლიტიკური ძალა, ხედავთ, რომ მიდის სრული, ასე ვთქვათ, კრახისკენ. ეს იყო ყველაზე დიდი დარტყმა, რაც ამ პოლიტიკურმა ძალამ მიიღო. რაც შეეხება იმას, რაზეც აპელირებს ქართული ოცნების პროპაგანდა ძალიან სამარცხვინოდ და ცდილობს, რომ წარმოაჩინოს ისე, რომ მემარჯვენე, რაღაც ультрамემარჯვენე ძალების გამარჯვება რამენაირად ეხმიანება მათ დღის წესრიგს. ეს არის ჩვეულებრივი ტყუილი, იმიტომ რომ ультрамემარჯვენე ძალებს შორის, რომლებიც იქნებიან მეოთხე, ასე ვთქვათ, ზომით ფრაქცია ევროპარლამენტში, არიან ისეთი პოლიტიკური ძალები, რომლებიც არიან მაგალითად პოლონეთის შესაბამისი კანონი და სამართლიანობის პარტია, ანუ აბსოლუტურად დაპირისპირებული ქართული ოცნების რუსულ პოლიტიკასთან. ასევე საფრანგეთში სახალხო ფრონტის, ასე ვთქვათ, განახლებულმა ვერსიამ გაიმყარა პოზიციები სწორედ იმის ხარჯზე, რომ ღიად და აშკარად დაუპირისპირდა რუსეთის პოლიტიკას და ეს პოლიტიკური ძალა უკან რუსეთში, რუსეთის მიერ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ღიად პოზიციონირებს როგორც უკრაინის მხარდამჭერი და ანტირუსული ძალა. ამიტომ რუსულ ქართულ ოცნებას ევროპარლამენტში რაღაც 1-2 უცნაური რაღაც ტროცკისტები რო ყავდათ თავის დროზე, ვინც მათი სახელით საუბრობდნენ, ისინიც აღარ იქნებიან წარმოდგენილი. ეხლა რა შეეხება ჩვენი მოქალაქეებისთვის სიგნალს, რას ნიშნავს ანტიემიგრაციულ ტალღაზე ультрамემარჯვენე ძალების პოზიციების გამყარება, ხო? ანუ წამყვან ქვეყნებში, როგორიც არის საფრანგეთი და გერმანია. ჩვენთვის ეს არის განგაშის ზარი, რომ ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, მოკლე პერიოდი იმისთვის, რომ წარმატებით შევარგებოთ ევროკავშირში, იმიტომ რომ
რათქმა უნდა, იმიტომ რომ ეს შემადგენლობა მომავალი 5 წელიწადი ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი საგარეო ფრონტზე ეს იქნება უკრაინაში, რათქმა უნდა, ომის დასრულება და უკრაინის აღდგენა და რეკონსტრუქცია და გაფართოვება შემდგომი ევროკავშირის. მაგრამ მათთვის, ვინც აი ამ ტალღაში ვერ მოყვება და 2030 წელს დაიხურება ევროკავშირის გაფართოვების პროექტი, ჩვენ არამხოლოდ დავრჩებით მიღმა ევროპის, არამედ საფრთხე სწორედ იმის, რომ დავკარგოთ უვიზო მიმოსვლა და უფრო მეტი გამყოფი, ასე ვთქვათ, ხაზი იყოს ჩვენს და ევროკავშირის შორის იქნება ძალიან დიდი. ამიტომ ეხლა ჩვენ გვაქვს ისტორიული შანსი მომავალი წლების მანძილზე, რომ საქართველო გაწევრიანდეს ევროკავშირში. ამას ჭირდება პროევროპული ხელისუფლება ჩვენს ქვეყანაში, ის ხელისუფლება, რომელსაც ძლიერი პოლიტიკური მოკავშირეები ეყოლება ევროკავშირში, რომლებიც ჩვენ დაგვეხმარებიან, რომ სწრაფად გავიაროთ ეს ეტაპები, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შანსი გვაქვს. ამ შანსს თუ გამოვიყენებთ ოქტომბერში და ხელისუფლებიდან ჩავხსნით პრო-რუს, ანტი-ევროპულ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ძალას, ჩვენ გავიმარჯვებთ ქართველი ხალხი და ჩვენი მომავალი იქნება ევროკავშირში და ალტერნატივა გამოიყურება ძალიან ძიმეთ. ამიტომ მე დღეს თქვი სოციალურ ქსელში და გავიმეორებ, უფრო მნიშვნელოვანი ამოცანა ვიდრე ამ ხელისუფლების შეცვლა არის შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე. არც ერთ საქართველოს მოქალაქეს, ვინც თანამედროვე საქართველოში ცხოვრობს, არ შეიძლება რომ კონდეს. ეს არის ამ სახელმწიფოს გადარჩენის საკითხი. სალმე, ევროკომისიის პრეზიდენტზე რა შეგიძლიათ რომ გითხრათ აი ამ არჩევნების შედეგების პარალელურად, იმიტომ რომ ეს ფონ დერ ლაიენს უკავია ევროკავშირის ინსტიტუტებში ყველაზე მაღალი არარჩევითი თანამდებობა, ხო, რომელიც რაღაც ქვეყნების წარდგინებით ინიშნება. აი აქ რას უნდა ველოდოთ ევროკომისიის შემადგენლობა და მისი ლიდერშიპი ჩვენთვის ასევე კრიტიკული მნიშვნელობის არის ამ გზაზე ბუნებრივია. და დაგემშვიდობა. მე ვერ ვიტყვი, რომ არარჩევითი არ არის ეს პოზიცია, იმიტომ რომ დასახელებული იყო და ასე ვთქვათ, წინასწარი ცოდნენ, რომ ევროპის სახალხო პარტიის გამარჯვების შემთხვევაში ურსულა ფონ დერ ლაიენი მეორე ვადით იყრიდა, ასე ვთქვათ, იქნებოდა წარდგენილი. მე ვფიქრობ, რომ მას დანიშნავენ ევროკომისიის პრეზიდენტად. ეხლა მიდის მოლაპარაკებები, რომელიც ნახოთ რითი დასრულდება. არის რამდენიმე მნიშვნელოვანი პოსტი, ეს არის ურსულა ფონ დერ ლაიენი სავარაუდო დაიკავებს ევროკომისიის პრეზიდენტის პოზიციას, მაგრამ ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია ვინ იქნება საგარეო პოლიტიკური საკითხებისში ვიცე-პრეზიდენტი ევროკომისიის და სავარაუდოდ ეს შესაძლოა იყოს ლიბერალების პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი. სოციალისტებს როგორც ჩანს აქვთ პრეტენზია რომ გახდნენ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ასე ვთქვათ პოსტი დაიკავონ, ანუ მიშელი მიდის და მის ადგილას იქნება შემცვლელი და ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ვინ იქნება გაფართოვების მიმართულებით ევროკომისარი. ეს სავარაუდოდ ასევე იქნება დიდი ევროპული ქვეყანა, ყოველ შემთხვევაში ეს ასე ვთქვათ ადგილი კაბინეტში ითვლება დღეს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან კაბინეტად. ასე რომ ეხლა წარიმართება პოლიტიკური მოლაპარაკებები, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან მყარი არის ევროპული ცენტრისტული ძალების პოზიცია არჩევნების შედეგების მიხედვით, რაიმე განსაკუთრებულ ყევას არ ველოდები. დიდი მადლობა. ფიქრობ, რომ კიდევ უფრო გაძლიერდება ევრო შესაბამისი პოსტების შემადგენლობა ჩვენთვის საინტერესო საკითხებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა სალომე, დაგემშვიდობებით სალომე სამადაშვილი. ლელოს ერთ-ერთი ლიდერი საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში.